ტიღარზეც და პრინციპში ფონზეც ჩემს უკან მივხვდებოდით რომ Galt Taggart-ის დრო არის საქმიანი დილაში. ჩემთვის მაინც პაუზა დიდი იყო, თუმცა არც თუ ისე დიდხნიანი პაუზის შემდეგ ნინო პაპავა გვერდება, გარკვეულწილად თანაძამყვანის რანგში. დღეს ტურიზმზე და ენერგეტიკაზე ვისაუბრებთ. Galt Taggart-მა რამდენიმე დღის წინ განაახლა ანალიტიკა თავის ვებგვერდზე და ვიცი რომ ბევრმა უკვე მიმოიხილა ეს ყველაფერი გადაცემის მომზადებისას. ჩვენ ამას კარგად დავაკვირდით, ისევე როგორც დავაკვირდით საკმაოდ საინტერესო სტატისტიკას და ციფრებს, დანარჩენზე და ყველაფერზე ნინო პაპავა ისაუბრებს, Galt Taggart-ის საინვესტიციო მიმართულების ხელმძღვანელი ნინო დილა მშვიდობის პოლიტიკურმა მედიამ. ენერგეტიკის მინისტრი და ვიცე-პრემიერი კი გააცილა დიდ ავიაციაში და პოლიტიკაში და არჩევნებში, მაგრამ კახაგალაძემ მოასწრო პრეზენტაციის სახით ანგარიშვალდებულება საზოგადოების წინაშე, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ დარგში არ არის მიმდინარე სიახლეებიც და მე მგონია, რომ ყველაზე სწორუპოვარი მიმოხილვა გექნება თქვენ ყოველგვარი ქათინაურის გარეშე და ამიტომ ბოდ დავიწყოთ ენერგეტიკით. კი ბატონო. დავიწყოთ ენერგეტიკით. მაისის მონაცემები გვაქვს, ანუ თვითონ დაგვიგვიანდა ამის განხილვა, მაგრამ მაისის მონაცემებზე ვისაუბროთ. შიდა მოხმარება გაზრდილი არის 1.3%-ით. ეს ტემპი მოგეხსენებათ გასულ თვეებთან შედარებით ცოტა უფრო დაბალი მოგვეჩვენება, მაგრამ ამის მთავარი განმაპირობებელი ფაქტორი იყო პირდაპირ მოხმარების შემცირება მაისში. კერძოდ კი ჯორჯენ მანგანეზის, ასე ვთქვათ, ცოტა პრობლემატური თვე, როგორც მოგეხსენებათ დაინიშნა სპეციალური ადმინისტრატორი, რის შედეგადაც შემცირებული იყო მაისში წარმოება. არ ვიცით ამას ტრენდის სახე ექნება თუ არა, ველოდებით ივნისის შედეგებს ამის გასარკვევად. რაც შეეხება ელექტროენერგიის ექსპორტს, მაისი უკვე მოგახსენებათ მოვჭით იმპორტზე საუბარს და ვიწყებთ უკვე ექსპორტზე საუბარს. მაისი არის ექსპორტის პირველი თვე. მაისში წელიწადთან 5.4%-ით არის გაზრდილი ელექტროენერგიის ექსპორტი და 4 მიმართულებით მიდიოდა ელექტროენერგია. წამყვანი წილი ეკავა თურქეთს, 40%-ზე მეტი გავიდა თურქეთში და გასულ წელთან შედარებით დაახლოებით 35%-იანი ზრდა გვქონდა თურქეთში ელექტროენერგიის ექსპორტის. დანარჩენი დაახლოებით თანაბრად განაწილდა სომხეთსა და რუსეთს შორის და უმნიშვნელო წილი გავიდა აზერბაიჯანში. ამ ხრივ ექსპორტიორებს რაც შეეხება თურქეთში მთავარი ექსპორტიორები იყვნენ ფარავანი ჰესის მფლობელი და ხელვაჩაური ხესის მფლობელი. ფარავან ჰეს ჰქონდა წამყვანი წილი თურქეთში ექსპორტის, შედარებით ნაკლები იყო ხელვაჩაურის წილი. რაც შეეხება გენერაციის მხარეს, ანუ როგორ ხდებოდა მოთხოვნის შევსება, ჰიდროგენერაციამ თითქმის სრულად დააკმაყოფილა ელექტროენერგიაზე მოთხოვნა და თბოს და იმპორტს ეჭირა უმნიშვნელო 1%-ზე 0.7% იყო მგონი წილი იმპორტის და თბოსი ელექტროგენერაციაში. ეს სტანდარტულია მაისის თვისთვის. ექსპორტის წელს რაც შეეხება ჩვენი გენერაციის დაახლოებით 19% გავიდა ექსპორტზე მაისში, რაც უფრო მაღალი მაჩვენებელია ვიდრე გქონდა გასულ წლებში და ეს რა თქმა უნდა დადებითი ტენდენცია არის. ანუ სასტარტო პერიოდში, ანალოგიურ პერიოდში შარშა ხო? დაახლოებით მაისში. დიახ, მაისში რომ შევადაროთ. სტატისტიკის მხრივ ეს არის ძირითადი 14 ივლისს, ხო, სანამ ამაზე გადავალთ, ნინო, მაინტერესებს რომ ჩვენმა მაყურებელმა ზუსტად იცოდეს. საექსპორტო პერიოდი ქართულ ენერგეტიკაში ეს არის დათვლილი, ეს არის 3 თვიანი თუ გარანტირებულად 4 თვიანია თუ 4 თვიანი პერიოდია, როცა შეგიძლიათ გაწერილი ექსპორტის სიმძლავრეები სავარაუდოდ დაგეგმილი როგორც არის. ანუ 4 თვიანი კომპანიების მიხედვით. რომელიც სავარაუდოდ სექტემბრის ბოლოს, ოქტომბრის დასაწყისში სრულდება. როგორც წესი ამ პერიოდის. ოკეი. Galt Taggart-ის კიდევ ერთ მე მიმოვიხილე ვეღარ დაგეულე და შესაბამისად მომიწია GIOS-ის თემაზე საკმაოდ სერიოზული საუბარი. 14 ივლისს აქვს Galt Taggart-ს გამოქვეყნებული საკმაოდ საინტერესო ანალიტიკა. ჩვენთვის გასახარია რომ გაზის და ნავთობის საერთაშორისო კორპორაციის შედეგები 2016 წლის იყო მართლა შთამბეჭდავი, EBITDA-დან დაწყებული, დამთავრებული, არ ვიცი, მე მგონი ყველა მიმართულებით, თუმცა ერთ-ერთ მთავარ მიზეზად, რაც ანალიტიკაში ამოვიკითხე, თქვენ მიუთითებთ ბიზნესის დივერსიფიცირებას. ანუ რეალურად რის ტრანსფორმირება შეძლო ბოლო წელიწადის, წელიწადნახევრის განმავლობაში კორპორაციამ იმგვარად, რომ ესეთ შედეგებს მიაღწია.
დიახ, როგორც რეპორტში მოვიხსენიეთ, მთავარი მიზეზი თუ რატომ მოხდა, ასე ვთქვათ, თუ როგორ მოხდა დივერსიფიკაცია და როგორ გაიზარდა შემოსავალი იმ ტემპებით, რა ტემპებითაც გაიზარდა 2016 წელს, იყო გარდაბნის კომბინირებული ციკლის თბოსადგური, რომელიც 2016 წლიდან 2016 წელი იყო პირველი სრული წელი ამ თბოსადგურის ოპერირების. შესაბამისად, ანუ წინა წელი ცოტა არაშესადარია ელექტროენერგიის გაყიდვების მხრივ, იმიტომ რომ მხოლოდ სექტემბერში გაეშვა სტატუსურ რეჟიმში და ნოემბერში აქტიურად 2015 წელს. შესაბამისად 2016 წელი ასე ვთქვათ უკვე ახალი ბაზა არის ამ ელექტროენერგიის გაყიდვების ჩათვლით Georgian Oil and Gas's ფინანსური შედეგების. ეგ არის მთავარი დივერსიფიკაცია, ანუ ეხლა დაახლოებით 30% უკვე შემოსავლების Georgian Oil and Gas's უჭირავს ელექტროენერგიის გაყიდვებს, აქედან დიდი ნაწილი არის გარანტირებული ის შეთანხმება, რაც აქვს კომპანიას და გარანტირებულად იღებს რეზერვში ყოფნისთვის თანხას. დანარჩენი კი გენერირებული ელექტროენერგიის სანაცვლოდ. GIOS-ისკენ რო წავედი, ეს სხვა კომპანია GIOGC-ზე არის საუბარი რეალურად. ოკეი, გასაგებია. ამის შედეგებს. კარგი, ენერგეტიკასთან დაკავშირებით გასაგებია თემა, დანარჩენს ყველაფერს ცხადია ნახავთ. Galt Taggart-ის ვებგვერდზე კიდევ ერთხელ ვიცაპირებს, ასე ვთქვათ, ჩაუღრმავდეს თემას, თუმცა მე როგორც მივხვდი, ჩვენ კიდევ დარჩენილი გვაქვს რა ანა განაწილების და ფასების თემა? ოკეი. ჩვენ ამასთან დაკავშირებით გრაფიკაც გავამზადეთ, მაგრამ ფასებთან დაკავშირებით ენერგეტიკის? ანუ, ოკეი. რატომაც არა? დავინტერესდა. ფასებთან დაკავშირებით რა ხდება რეალურად მაისში? საქართველოს საბალანსო ფასი შემცირებული არის დაახლოებით 17%-ით და 3.9 შეადგინა. მაისში უკვე აპრილთან შედარებით, იმიტომ რომ იმპორტი აღარ არის მნიშვნელოვანი და ექსპორტი დაიწყო, უკვე აღარ არის აღარ უჭირავს უკვე საბალანსო ელექტროენერგიის ბაზარი, უფრო პატარა არის, ანუ გასულ თვეში თუ ქონდა თქმის 30%-მდე, იმიტომ იყო მაღალი იმპორტის წილი, ახლა უკვე მხოლოდ 7.2% ივაჭრებოდა ელექტროენერგიის საბალანსო ბაზარზე. ექსპორტის საბაზრო ფასი შეგვიძლია ვთქვათ, უბრალოდ არ არის მთლად რეპრეზენტატიული იმის თუ რა ხდება, იმიტომ რომ შეწონილი არის აქ რუსეთში ექსპორტის წილი, რომელიც იყო საკმაოდ დაბალი მაისში, თუმცა ჯერჯერობით ანუ რა ვთქვათ, მაინც საშუალო ფასი იყო 3.4 ცენტი ექსპორტის. არ არის ანუ ეს დიდად თავგოსაწოდი. მაგით აღარ გადავედი ფასების საუბარზე. რაც მაინც ნაკლები არის თურქეთის საბაზრო ფასზე, რაც მნიშვნელოვანი არის, რომ ექსპორტის ბაზრების დივერსიფიცირება, რაც მოასწავებს შემდეგ თვეებში, ნინო, ანუ ამ ფასის კორექციას გამოიწვევს რისკენ სავარაუდოდ, არა? ანუ ეს საშუალო ფასი რამდენად სამწუხაროდ ვერ უყურებთ ცალ-ცალკე ფასებს, არ არის ეს საჯარო ინფორმაცია, თქვენ თუ არასაჯაროდ გაიგებთ. Galt Taggart-ს დავჭირდით, უკვე წინ ვართ. კარგია, გასაგებია. ექსპორტირების ფასი რო გაიზარდა გაზის ეგეც თემა, ანუ სამხმარებლო ფასებზე ელით რო აისახება 20. დღეს გამოაცხადებენ. დღეს გამოაცხადეს. მე მგონი ცოტა ნადრევი აურზავრი მოყვა ამ თემას, იმიტომ რომ გუშინ რაც გამოცხადდა, იყო მხოლოდ ტრანსპორტირების ფასი გაიზარდა. ტრანსპორტირება იყო, მე მგონი მაქსიმუმ თბილისში 1.4 თეთრი და გაიზარდება 1.8-მდე. გაზის საბოლოო ტარიფი არის 40-დან 50 თეთრამდე. ანუ საუბარი არის ძალიან მცირე კომპონენტის ზრდაზე, რაც გაცხადდა გუშინი. თავარი გადაწყვეტილება არის დღეს, რასაც მიიღებენ, თუ რა ხდება სხვა კომპონენტებში, თვითონ გაზის კომპონენტში და დისტრიბუციის განაწილების, ასე რომ ველოდებით დღეს უკვე მაგ პასუხს. ანუ შეგვიძლია მაყურებელი დავამშვიდოთ, რომ კონკრეტულად ამ გაძვირებას ასახვა არ ექნება სამხმარებლო ფასებზე, რაც ალბათ გავუგრძელებთ. ასახვა არ ექნება, ანუ როგორც უკვე ვთქვით, 1.4-დან 1.8 თეთრამდე გაიზარდა 50 თეთრიანი ტარიფის ტრანსპორტირების ნაწილი და შესაბამისად ეგ არ არის საკანკაშო, ნახავთ რა მოხდება თვითონ გაზის. ტარიფი არ იყო გადახედილი 2000 წლიდან ტრანსპორტირების ტარიფი არ იყო გადახედილი 2000 წლიდან. ზოგადად ეს გადახედვა, ანუ სწორი არის თუ უახლოვდებით ევროკავშირს, ევროგაერთიანებას, ენერგეტიკულ გაერთიანებას მაგ მიმართულებით არის მნიშვნელოვანი, რომ მეთოდოლოგიითაც დაუახლოვდეთ და ზოგადად რანჟირება, ანუ ტარიფების რანჟირება არ შედის ამ დირექტივების მიხედვით, უნდა იყოს ერთიანი ტარიფი, შემდეგ თუ სუბსიდირება გინდა რაღაც მიმართულებების მაღალმთიანი რაიონის თუ ასე შემდეგ, მაგისთვის ცალკე ეს არსებობს გზა, ასე რომ ზოგადად რაც ხდება, არის ასე ვთქვათ, თანხმედრაში თუ რა არის საჭირო, რომ ევროდირექტივებს დაუახლოვდეთ. განსხვავებით ელექტროენერგიაზე
საექსპორტო ფასებისგან ნამდვილად გვაქვს საამაყო ტურიზმთან დაკავშირებით, მე მგონი ყველა მიმართულებით ნინო პაპავაც იღიმის და შესაბამისად ველი ანალიტიკას ტურიზმთან დაკავშირებით. მე იმედი მაქვს, რომ 3.4 ცენტი და ის დახურული ინფორმაცია, რომელიც ნუ ცხადია დახურული, ამიტომ კომერციულია და ეს მათი უფლებაა, თუმცა ჩვენ შეგვიძლია ალბათ რაღაცები მოვიპოვოთ და ჩვენი მედია ამით დაინტერესდება, რომ მეტად გავარკვიოთ რა ფასად იყიდება ჩვენი ელექტროენერგია. კარგი, ტურიზმს დავუბრუნდეთ, თორე ენერგეტიკა ძალიან ჩაგვიტრევს. ან დღეს საქმის კურსის ერთ-ერთი მთავარი თემა სწორედ სამომხმარებლო ტარიფი იქნება და ირინა მილორავაც და მისი კოლეგების კომენტარი. ტურიზმი, Airbnb, დინამიკა და საქართველოს 70-ე ადგილი, ნინო, 116 ქვეყანას შორის. და ეს არის საუბარი, შენ ხარ ჩემი ბატონი, მოგზაურობისა და ტურიზმის კონკურენტულობის ინდექსი შეთო 2017 წლის გამოცემაში. დიახ, მაგით დავიწყოთ მაშინ მაგას. ცხადია. როგორ თქვენგენებოთ? 2017 წლის გამოცემაში გვაქვს დავიკავით 70-ე ადგილი, ბოლო რამდენიმე გამოშვებაში უკვე არის 4-5 გამოშვება, ვენყევთ ამ რაღაც 60-70 დიდი ცვლილება არ არის სამწუხაროდ. გასულ წელს როგორც ახსენე ვიყავით 71-ზე 153 ქვეყანას შორის, ასე რომ გავართ დაახლოებით ერთ-იგივე ადგილას. პრობლემებიც ასე ვთქვათ, ძირითადად ერთი და იგივე რჩება. რა არის პრობლემა? ეს პრობლემები მთავარი, ანუ თუ შეხედავთ ჩვენს ასე ვთქვათ 4 მთავარი ინდექსი აქვს ამ დიდ ინდექსს და აქედან კარგად ვართ ხელშემწყობ გარემოში, ანუ ეს ბიზნესის გახსნილობა და ასე შემდეგ, მან მაღალი მაჩვენებლები გვაქვს და კიდევ უფრო გაუმჯობეს და მაგხრივ მაჩვენებელი, თუმცა მოვიკოჭლებთ ასე ვთქვათ ინფრასტრუქტურაში და ბუნებრივი და კულტურული რესურსების მიმართულებით. მან გვაქვს ყველაზე დაბალი მონაცემები. ინფრასტრუქტურაში რა მოიაზრება? აქ არის ტურიზმის ინფრასტრუქტურა, საჰაერო ინფრასტრუქტურა, საგზაო, საპორტო, ასე ვთქვათ, სტომადობა რამდენად უმჯობესდება საქართველოში. რა შეეხება ბუნებრივ და კულტურულ რესურსებს? ბუნებრივი და კულტურული რესურსები მეც გამეკვირდა სხვათა შორის პირველად რომ ნახე, რომ ასეთი დაბალი ფულები გვაქვს, ანუ 2.4 და 1.6 გვაქვს, რაც ძალიან როგორი თარგმნება ეს? აქ ნაწილობრივ მე მგონი არის მეთოდოლოგიის თემაც, იმიტომ რომ მაგალითად კულტურულ რესურსებზე ეს heritage sites და ასე შემდეგაც უყურებენ რაოდენობას, რაც ახლა შესაბამისად საქართველოს პატარა ქვეყანას რაოდენობა იმდენი ვერ ექნება, რაც ექნება იტალიას. მაგთრივ შეფარდებით თუმცა ზრუნავთ იმაზე, რომ რაც გვაქვს ისიც ამოიღო. რაც გვაქვს ისიც ამოიღო, ეგ ცალკე პერიოდი პრობლემა არის, რომ რეალურად მეტი ხილვადობა საჭიროა რომ იყოს, თუმცა თუ შეადარებ მაგხრივ, რა თქმა უნდა, ვერ შევედრებით ბევრად უფრო დიდ ქვეყნებს. ანუ აქ თანაფარდობა არ არის გათვალისწინებული ქვეყნის რატომაც მაგ მიმართულებით არა. რაც შეეხება ბუნებრივ რესურსებს, მანდ არის, ანუ დაცული ტერიტორიები მაგალითად ჯამური ფართობის რა ნაწილს იკავებს. მაგხრივ, ანუ წილი არის და გვაქვს საკმაოდ დაბალი წილი სამწუხაროდ. ამ ხრივაც ვიცით, რომ გვაქვს ბევრი ლამაზი ადგილი, ლამაზი ბუნება და ასე შემდეგ. ალბათ ქალაქის ნაწილებით შედის, რომ რაღაცა გამწვანება, მწვანე ესე შედის, ხო? მე მგონი უფრო დაცული ტერიტორიები, კერძოდ დაცულ ტერიტორიებს ეხება, მაგრამ მაქვს ასევე დაბალი მაჩვენებელი და ასევე რაც კიდევ ერთი რაც შედის ბუნებრივი და კულტურული რესურსებში არის რატომღაც ბიზნეს მოგზაურობები, ანუ business travel კომპონენტი აქვს რატომღაც ამ სექციაში და ეს არის თუ რამდენად იზიდავს ქვეყანა, თქვა ბიზნეს კონფერენციებს, big ფორუმებს და ასე შემდეგ და მაგხრივად ხდება ძალიან დაბალი მაჩვენებელი. ახლა ბათუმი მიაღწევს. დიახ. ძალიან საინტერესო ჩაშლა. რეალურად ამაზე ალბათ რეალურად ამ ინდექსზე, რომელიც ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მეტად საზრუნია, საკმაოდ სერიოზული სამუშაო უნდა გქონდეს რეიტინგების კუთხით ქვეყანას. ხო, ამ ორ კომპონენტს რომ მიაქციოს ყურადღება, იმიტომ რომ არ იცვლება დინამიკა. ეხლა 10 პოზიციით გავიუმჯობესეთ რაღაცაში და იქ რჩება რეალურად იგივე ნომერი. ხო, ზოგადად მე რანკინგების ასამაღლებლად მუშაობას არ ვემხრობი, ანუ რანკინგი ყოველთვის აჩვენებს იმას, რაში ვართ ცუდად და ისედაც რაღაც მომენტები რაც გვაქვს ცუდად ისედაც ვიცი და მაგაზე არის სამუშაო, ანუ ხო, მაგრამ ეს ის მიმართულებაა, შენ თქვენს არ იყოს, ნინო, რომელსაც დიდად არ ეთყობა, რომ ზედმეტად მუშაობთ, იმიტომ თუ არ ვიცვლით ამ ადგილს, ინდექსი თუ პლუს მინუს წინ, ხო, ინდექსი სამწუხაროდ ამას ყველაფერს არ შველის, თორე ისე 2002 და 2003 წელსაც GDP-ს და 11% იყო, მაგრამ ვარდების რევოლუცია მაინც მოყვა მერე ამას ყველაფერს, ამიტომ ეს ყველაფერი ერთმანეთთან კავშირში არ არის. ოკეი, შემდეგ კომპონენტზე ტურიზმის, ნინო, რაზე შეიძლება გავამოხილოთ? ტურიზმზე მოდით, ზოგადად ნაცვლებლებზე უკვე ვისაუბრეთ, მეგონი ევასთანაც ასე შემდეგ, მქონდა ძალიან კარგი პირველი 6 თვე. იცი Airbnb-ის ზუსტი რაოდენობა რო დავთვალეთ?
BMG-მ ჩვენმა საინფორმაციო სერვისმა. ანუ რეალურად სხვათვის ინსპირაცია ეს იყო და როცა იყო მითითებული რომ არის დაახლოებით გამოგვივიდა 4300 რა მოკლედ რაღაცა მარიამ ადამია გეტყვის მე მგონი ამას დაკავშირებით. ჩართვაც იქნება აქ მოისმენ, მოკლედ Airbnb-ის კონკრეტული რაოდენობა გვაქვს მოხმარებლების. ანუ ჩვენ აქ ქონდა Airbnb-ის თემაზე გადავიდეთ, მან ჩვენ ქონდა მითითებული მაგალითად რამდენად გაიზარდა ბოლო 2 წლის განმავლობაში 2015 წელს თუ იყო 2100, მიმდინარე წელს 7000-მდე ოღონდ ეს არ ნიშნავს რომ მაინც ივნისში ახლა რო შეხვედრა 7000 აქტიური განაცხადი იქნება. ეს ნიშნავს რომ 2017 წელს რომელიღაც თვეში აქტიური იყო ამდენი განაცხადი. ანუ მაგ მხრივ რიცხვებში შეიძლება ვერ დავამტყოთ, მაგრამ დაახლოებით ანუ ჩვენ ეს თვითონ Airbnb-ის ინფორმაციით გვაქვს ეს მონაცემები და შესაბამისად არის ძალიან შთამბეჭდავი ზრდა. Airbnb-ზე რა შეიძლება ითქვას, ანუ ერთი სხვა ტენდენცია რაც გამოისახა არის რომ არიან საკმაოდ დიდი ნაწილი თუ არის ჯამში 4300 მასპინძელი, ვისაც ბინები უდევს Airbnb-ზე, აქედან 1000-ზე მეტს აქვს 1-ზე მეტი ბინა გაცხადებული და არის 100-ზე მეტი მასპინძელი, რომელსაც 5 ან მეტი ბინა უდევს. ანუ კომპანიებმა დაიწყეს. გამოიკვეთა ერთის მხრივ კომპანიები რამდენად არის არ ვიცი, მე მგონი არიან ბიზნეს ეთიკა რომ ხალხი ან ყიდულობს ბინეს, ან რამდენიმე ბინას კრივავს ერთად, ქირაობს თვითონ და შემდეგ უკვე Airbnb-ით აქირავებს, იმიტომ რომ Airbnb-ის შემოსავალი თუ მოახერხებ რომ დატვირთულობა შეინარჩუნო მაღალ დონეზე, შეიძლება კონდეს ბევრად უფრო მაღალი ვიდრე უბრალოდ თვიური გაქირავებით. და ეს რისკის შემცველი არ არის, მაგალითად არატურისტულ სეზონებზე. რისკის რა ნუ რო ქირავებ როგორც წესი ერთი წლით ქირავებ, ან 6 თვით ხო არავინ აქირავებს და შეიძლება ზამთარში მოიკოჭულოს. დიახ, რა თქმა უნდა, როცა არ არის სეზონი ნაკლებად გაქირავებადია, მაგრამ მე მაგალითად პირადად ვიცნობ, მყავს მეგობრები, რომელსაც აქვთ ბინა ზაფხულში, იმიტომ რომ სეზონია და არის მოთხოვნა ურჩევნიათ რომ თვითონ იცხოვრონ მაგალითად სხვაგან თუ აქვთ მეორე ბინა, გააქირავონ სეზონზე. შემდეგ ეს ანუ ეს თბილისში ხდება ადრე თუ ეს ბათუმი იყო, უფრო ახლა თბილისში თბილისში უკვე პერიფერიები წაღვაბათ ბაგორიანი და კიდე ანუ ზოგადად რა სეგმენტში ხდება ანუ Airbnb ასე ვთქვათ პირისპირ კონკურენციაში შედის სწორედ იმ ეკონომ სეგმენტზე რომელზეც ხშირად ვსაუბრობთ ხოლმე თბილისში გვაქვს ნაკლებობა ანუ ის ტურისტები რომლებიც ჩამოდიან არა ბიზნეს მოგზაურობებით და არა კონფერენციებზე ასე ვთქვათ, რაც დიდ წილს წარმოადგენს Airbnb-ის მოხმარებლისა, მათ გადასაწყვეტი აქვთ დარჩენ ეკონომ კლასის სასტუმროებში, რომლებიც არის ან Airbnb-ში და დღესდღეობით ვხედავთ, რომ ნაწილს აქ მაყოფილებს ის ფასის და ხარისხის შეფარდება, რაც არის სასტუმროებში, ნაწილს კი Airbnb-ის ასე ვთქვათ შემოთავაზება მაგ კუთხე უფრო ხელსაწყობად მიაჩნია და დაახლოებით ერთნაირ, ახლა ზუსტი მონაცემები არ გვაქვს, მაგრამ დაახლოებით ერთი და იგივე საშუალო დატვირთულობას ვხედავთ Airbnb-ის საშუალო ბინაში და ეკონომ კლასის სასტუმროებზე. ამ თემას გავაგრძელებთ აუცილებლად მაიას და მოიცის უპრეფერენს სწორედ ამ მიმართულებით. ნინო მადლობა, მეგონა ყველაფერი მოვახილეთ. ძალიან კარგი. თან ისა ეომაც შეიძლება გავაკეთოთ თავის დროზე. სანამ ნინო მოვიტყუეთ ბოლომდე სტუდიაში გამოგვივიდა. ყველაფერი დანარჩენისთვის Galt Taggart-ის ვებგვერდი bm.g, მაგრამ შორს არ წახვიდეთ, ნუ ეტაკებით ახლა კომპიუტერს, იმიტომ რომ პრინციპში ისევ ტურიზმის თემით ვაგრძელებთ.